ცუდი ისა აქვს, რომ თუ რამეს მიარტყით, შეიძლება ეს მოტყდეს, მაგრამ ესენი იყიდება გამოცვლით. ან რატო უნდა მიარტყეთ? 5 ჩოკი მოყვაო, მე პატრონი იძახის. აქედან შეიძლება ამოხრახნოთ. მოიტა მაგის 5 ცის ავქნათ რა. ანუ აი ეგ მახარებს, როცა იარაღს აი ესეთი რამე მოყვება, თავისი შესანახი კეისი რა. ეს. ანუ ერთი ზედ უყენია, 1 2 3 4 ჩოკებზე მაქვს ლაპარაკი, ერთი ცილინდრია, დანარჩენი შევიწროებებია. ეს რა ჩოკების მოსახსნელია. ნახე რა, ესეთი უცნაური ჩოკების მოსახსნელი აქვს. ესეთი მე პირველად შემხვდა. კიდე რა, ხო, აი ეს არის აქ ჩასამაგრებელი, ანუ კონდახის დახრილობა რო დაარეგულიროთ. ანუ დაბლა დაწიოთ, ან ზემოთ აწიოთ. აი ესეთი რაღაცეები აქვს. რამოდენიმე ცალი მოყვება. ესე ეს ზეთი და ძალიან კარგად მოფიქრებული ყუთი რა. მიხარია, როცა ეგეთი რაღაცები ღირს 1900 ლარამდე რა, 1800 რაღაც 92-ին მოკლედ.